გამორჩეულად კარგი წელი იყო ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ გავხდი ბაბუა, დიდი ხნის ნაოცნებარი ამისრულდა და ამ სამყაროს მოევლინა პატარა აიკო მანჯავიძე. აიკო სახელი ალბათ გაგაკვირვებთ ცოტა, მაგრამ ეს გახლავთ. იაპონური სახელი და ნიშნავს სიყვარულის ნაყოფს და სოფლიოში ერთადერთი აიკო მანჯავიძე არსებობს დედამიწის ზურგზე და ამიტომ გამორჩეული არის ამითაც, რა თქმა უნდა, ჩემი წელი და კიდევ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი მოხდა. ესე იგი ეს შვილიშვილი შემეძინა ჩემი უფროსი ვაჟისგან, გიორგისგან და ქეთასგან, მისი მეუღლესგან და კიდევ ჩემი მომდევნო შვილი, ჩემი ულამაზესი ანა გოგო გათხოვდა და უკვე გავხდი, ასე ვთქვათ, ბაბუასთან ერთად სიმამრიც. ანა გაყვა ძალიან მაგარბის, კივიკოს და ბედნიერი ოჯახი შექმნეს და უკვე ცხოვრობენ მარტო და ცოტა რთულია, რა თქმა უნდა, მამისთვის შეგუება ამ ამბავზე, რაღაცა დაყაბულება, მაგრამ ვინ ეკითხება მამას და ვინ ეკითხება დედას, თავარია შვილები უნდა იყვნენ ბედნიერი. ცოტა რამაც ესე დამადარაჯა და ჩასაფრებულ იმაში გადამიყვანა, ასე ვთქვათ, მდგომარეობაში იყო ერთადერთი ესე ჯერჯერობით ვერ ვხსნი ამ ამბავს, არ სვამს. თან არ სვამს, განა არ სვამს ბევრს, ანუ საერთოდ არ სვამს. ცოტა აი მაშინებს ეკმომები. მე თავიდან მქონდა თელი, არა, ეხლა რაში არის საქმე? თელი სტრატეგია მქონდა შემუშავებული, რომ გავიცნობ ჩემ სასიძეს თუ ჩემი შვილის გულის სწორს, დავისვამ, დავლევთ ერთად და მისი ხასიათის ყველა შტრიხს გამოვავლენ და დადებით და უარყოფით თვისებებს გავიგებთ ხო. წყალში ჩამეყარა მთელი სტრატეგია უბრალო პასუხით, რომ არ სვამთ საერთოდ. გამომიცხადა ჩემმა გოგომ, რომ არანაირი ქორწილი არ მინდაო. თან არანაირი ვიფიქრე ახლა ჩემი გადასახედიდან, ანუ ვიწრო წრეში. ნუ 100 კაცში ალბათ. არაო, ნუ კავჭი მე 70, არა 50. საერთოდ არ მინდაო. ანუ აბსოლუტურად, ანუ ამ ქორწილის მიმართულება არა, სადმე წავალთ კაფეში დავსწრებით ოხელს. არ ვიცი. ნუ ახლა თუ ასე გინდათ, კი ბატონო, რაღაცას ესე ყოველგვარი კომპენზურობის გარეშე გავაკეთებთო და. აი, წავიყვან ჩემს ბაკაცებს მოვაგროვებ 150 კაცს და სადმე დავსწრებით ჩვენ. ვიწრო წრეში. ახლა ალბათ პატარა პაუზას გამიკეთებენ ჩემი პუპები სანდრო და ლუკა და ჯერჯერობით არის მათი დაქორწინება ჯერ არ მეჩქარება, თუმცა ყოველთვის გამიხარდება და ყოველთვის მომხრე ვიქნები. შეყვარებულები ყავთ ვიცი.